აქ იყო მიწის გორები იდგა. ეს საერთოდ არანაირი ნიშანსკალი ქვისა და რამე აქ წარწერაც კი არ წაიკითხებოდა, მიწაყრილები იყო ფაქტიურად. Our results taken up by archaeologists. Ravalzlianma qleva. Me da chemi kolegebi meguqona im dasqnamde, rom am kompleksshi aghmochenili khalis khilisulis natsili namdvilad ekutmis kartvel dedopals. Keteuls. ეს ღვთისმოსავი ქალბატონი ტანდაბალი გახლდათ. შავად მოსილ ქრივს თავკისერიც მოშავო საბურველით დაეფარა. მეტად პირმშვენიერი და უაღრესად დარბაისელი არამარტო სამეფოს, არამედ მთელი სუვერენული იმპერიის დედოფლობის ღირსი იყო. ეს სიტყვები პორტუგალიელ ბერს ამბროზიო დუშ ანჟუშს ეკუთვნის. ირანის შაჰის აბას პირველის მიერ დატყვევებული კახეთის დედოფალი ქეთევან ბაგრატიონი ამბროზიომ შირაზში გაიცნო. ავგუსტინელმა ბერმა თავისი თვალით ეხილა თუ როგორ აწამეს ქეთევან დედოფალი. როცა პირველად მე მომიწია გაცნობა ქეთევან დედოფლის ცხოვრებისა, განსაკუთრებულად იმოქმედა მისმა ცხოვრება და განსაკუთრებული იყო ღვაწლი მისი წამებისა. და ჰქონდა სურვილი რომ მის სახელზე ყოფილიყო ერთ-ერთი ეკლესია მაინც თბილისში და მის უწმინდესობას თქვა რომ ქეთევან დედოფლის სახელზე კურთხეულიყო ჩვენი ტაძარი. მოგვისმენა პატრიარქმა, მოგცვა ამის ნებართვა და როგორც გითხარით 98 წლის 21 მარტს ეკურთხა ტაძარი ქეთევან წამებულის სახელზე. ტაძრის რეკონსტრუქცია როცა დაიწყეთ, ჯუნგლები იყო ფაქტიურად აქ. უამრავი ალუცხე, ეს სხვადასხვა ხეები რომლებიც აი გუშილდა მშენებლობაში და ერთხელ მოხდა ისე რომ რამოდენიმე ნაწს მოუწია მოჭრა. და მოჭრის პერიოდში როცა გაიჭრა ხეები, აღმოჩნდა ჯვრები შიგნით. ეს უძიდეს ასაული იყო. ამო ეს რამდენი ხე მოჭერით და სიტყვით ეს არის ორი ხე, ტყუპი ჯვრები არის ესენი. პირველ ეს იქნა აღმოჩენილი. ეს მეორე და მესამე ხეში იყო და მერე ტოჩიც კი, პატარა ტოჩიც კი აღმოჩნდა ეს. უკან არაფერი არ უცხოთ იმას ზე ხერხებოდა, სადაც მოკლედ ჯვრები იყო. აი მის უკანაც არაფერი არ არის. ზუსტად ის ადგილია გახერხილი, სადაც ჯვრები იყო. სადაც ჯვრები გამოისახა. და შეუძლებ დავდოთ რომ გადაიხო. ეს ხერხით არის მოჭრილი და ეს ეგრეთ წოდებული დრუჟბა. და ვინც მოჭრა ეს ტაძარში ეს ხეები გვეხმარებოდა მშენებლობაში, დღეს ახსარება 60 ადამიანი და ეზიარება მორწმუნე გახდა. მოექცა. ხილულმა სასწაულმა. შირაზში ტყვეობაში მყოფი ქეთევან დედოფალი ალავერდიხან უნდილაძის შვილის იმამ ყულიხანის სახლში მოკრძალებულად ცხოვრობდა. მასთან ხშირად სტუმრობდა ავგუსტინელი ბერი ამბროზიო დუშ ანჟუში. ავგუსტინელთა ორდენს შირაზში თავიანთი მისიონი ჰქონდათ დაარსებული. ჩემთვის ყველაზე დიდი ნუგეში ქეთევან დედოფალთან სტუმრობა იყო. საუბრობდით მის ხსნაზე, სასულიერო საკითხებზე. სპარსეთში, ტყვეობაში მყოფ ქართველებს მოუწოდებდა მტკიცედ დაეცვათ ჩვენი უფლის, ქრისტეს კანონი. ქეთევან დედოფალი ქართველებისთვის წმინდა ცხოვრების მაგალითი იყო. დიდი ღვთისმოსავობით და თანაგრძნობით უყოფდა თავის ხალხს საარსებო თანხას და გასაჭირშიც ეხმარებოდა. ჩვენს გვიგზავნიდა ფულს სხვების დასახმარებლად. წამებული დედოფლის შემწეობა რომ არა, ძირითადი საჭიროების საგნებიც არ გვეყოფოდა და მეტად მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით. სამწელში ვეძებდით თელსოფლიოში ქეთევან დედოფლის სიწმინდეებს და ყველა თითქმის მუზეუმში, ცნობილ მუზეუმებში გავაგზავნეთ თხოვნა თუ ინახებოდა იქ რამე მართმედებლური სიწმინდე. გარკვეული პერიოდის შემდეგ მოგვივიდა ფაქსით ურცელზე და ამობეჭდილი მართმედებლური სიწმინდეები და ერთხელაც აღმოჩნდა ერთ-ერთი მედალიონი, სადაც მხედრული ქართული წარწერით იყო ესეთი რამე წერილი: ქეთევან დედოფალის წმინდა ნაწილი. და დიდი დათვალიერების შემდეგ ესე იგი აღმოჩნდა რომ ეს იყო
დამზადებული საბერძნეთში დაახლოებით მე-13 საუკუნეში ეს მედალიონი, რომელიც ქეთევან დედოფლის პირად საკუთრება იყო, გულზე ატარებდა და მასში ინახებოდა იმ ცხოველსყოფელი ჯვრის ნაწილი, რომელზეც მაცხოვარი იყო მიმჯვალული. თუ იცით, მამა, ამის შესახებ, საიდან მოხვდა ლონდონის მუზეუმში ეს მედალიონი? Ну, სავარაუდოდ ისტორიიდან ცნობილია, ქეთევან დედოფლის ცხოვრებიდან ცნობილია, რომ წამის შემდეგ იქ მრავალი კათოლიკე მისიონერი ესწრებოდა ქეთევან დედოფლის წვალებას და ალბათ ეს ნივთები მათი მხრივ იქნა მოპოვებული, ალბათ ევროპისკენ თვითონ გააგზავნეს ეს სიწმინდე და ესე იგი ბოლტონის საზოგადოება იყო თუ არ ვცდები, რომელმაც პირველთა გააჟღერა ეს ფაქტი, რომ ჰქონდათ ქეთევან დედოფლის ეს მედალიონი და ამის შემდეგ შეუძენია ბრიტიშ მუზეუმს და ფასიც კი იყო მითითებული 1500 ფუნტად. 2003 წელს ჩვენ თვალთ გადავიღეთ და ფიქსირებული იყო ეს ყველაფერი, რომ ქეთევან დედოფლის მცირე ნაწილი იყო სანთელში შენახული. და ამ მედალიონში იმედის იხსნება ეს მედალიონი შუაზე და ეს სიწმინდე იყო ჩადებული. მაშინ ცხოველსყოფელი ჯვრის ნაწილი არ იყო, ერთობა თავიდანვე გაასუფთავეს და გაქრა ეს სიწმინდე, მაგრამ ქეთევან დედოფლის ნაწილები 2003 წელს ჩვენ თვალთ ვნახეთ. მოგვიანებით უკვე ეს სიწმინდეც გაქრა ამ მედალიონიდან და შეიძლება აღარაფერი აღარ არის ცარიელი ამ მედალიონი. შახაბასის მიერ კახეთის სამეფოდან ურჩობისთვის განდევნილი ქეთევან დედოფლის ვაჟი, მეფე თეიმურაზი, ოსმალების დახმარებით ცდილობდა ეძიაშური ირანის შახზე. ოსმალთა ლაშქარი, რომლის მეწინავე რაზმშიც თეიმურაზი კახელებთან ერთად იბრძოდა, ირანში შეიჭრა, მაგრამ ოსმალებმა წარმატებას ვერ მიაღწიეს. თეიმურაზის საქციელით განრისხებულმა შახაბასმა ჯაური მის შვილებზე იყარა. 1620 წელს შახის ბრძანებით ტყვეობაში მყოფი უფლისწულები ლევანი და ალექსანდრე დაასაჯულისეს. ამის გამო ალექსანდრე გარდაიცვალა. ლევანი კი ჭკუიდან შეიშალა. ქეთევან დედოფლის დროც დადგა. სპარსელები დედოფლის წამებისა და სიკვდილის ორ მიზეზს მიუთითებენ. პირველი ის, რომ ხელმწიფე შაჰაბას ეჭვი ჰქონდა დედოფალი თავის ძეს თეიმურას წერილობით ამცნობს ყოველივეს, რაც სპარსეთში ხდებაო. მეორე ის, რომ მოსკოვის დიდმა მთავარმა ელჩი გაუგზავნა შაჰს თხოვნით გაეთავისუფლებინა დედოფალი. შაჰმა მოსკოვის ელჩობა თეიმურაზის ეშმაკობად ჩათვალა და არა დიდი მთავრის პირად მოქმედებად. ამიტომ ელჩს ზოგადი, სასიამოვნო ფრაზებით მიმართა. დედოფლის გათავისუფლებაზე არც უარი უთქვამს და არც თანხმობა. სამი მეომარი კი საიდუმლოდ შირაზში აფრინა. უბრძანა ჩასვლისთანავე ნახათ ქეთევან დედოფალი და გამაჰმადიანება შეეთავაზებინათ. თუ დედოფალი გამაჰმადიანდებოდა, ისლამის კანონით სამშობლოში დაბრუნება ეკრძალებოდა. უარის შემთხვევაში გახურებული მარწუხებით უნდა მოეკლათ. რუსეთის ელჩს კი შაჰი განუცხადებდა, რომ ქეთევანი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. შაჰის მსახურები შირაზში 1624 წლის 22 სექტემბერს ჩავიდნენ და ქეთევან დედოფალს შაჰის ბრძანება გააცნეს. ქეთევანმა გამაჰმადიანებაზე მტკიცე უარი განაცხადა. ის თავის სამლოცველოში განმარტოვდა და ღვთისმშობელ მარიამს შესთხოვა მისთვის ძალა მიეცა, რათა მოახლოებულ განსაცდელს ღირსეულად გამკლავებოდა. ეს ხალხი ჩამოაგზავნეთ მონპელიედან. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ეწოდება ივერიისად. ეს ხატი, როგორც ვიცით, ქეთევან დედოფალს ჰქონია სპარსეთში, რომელზეც ლოცულობდა. მაშინ მე ახალდაკურთხებული ვიყავი, 96-97 წლები არის. ერთ-ერთი ჩვენი მრევლი მიდის საფრანგეთში სამუშაოდ პატარა ბავშვის აღმზრდელად და გარკვეული ხნის შემდეგ მირეკავს მიკავშირდება ექიდან, რომ ნახა ქართული ხატი, ესე ივერისაც წოდებული და თუ მოხდებოდი მიკითოდის მე ევროპის მხარეს, რომ აუცილებლად იქნებ შეგვეულო და გვენახა. Ну, მოხდა ისე, რომ რავით ქალაქ მონპელიეში. ამ ქალბატონის დეიდა, რომელშიც ჩვენი ეს მრევლი მუშაობდა, თურმე ირონდის სამეფო ოჯახში იყო თანამშრომელი ერთ-ერთი. და სამეფო ოჯახელსა დაიშალა, ყველა რაღაც თავისებური რელიქვი აჩუქეს და ამ ქალს აჩუქეს რელიქვიათ ეს ძველი ხატი. და ასე აღმოჩნდა, ის იყო გაუთხოვარეს ადამიანი და თავის დიშულს გასაკუთრებოდა დაუტო ეს ხატი. და როგორც რელიქვია, ესე გადაეცემოდა თავიდან თავობას. და მისი ისტორია ალბათ არ იცოდნენ. არა, რა თქმა უნდა, მისი ისტორია არც იცოდნენ. ჩვენც რო ჩავით რა ხატთან ქონდა შეხება, ესეც არ იცოდნენ, თუმცა მოგვიანებით გაირკვა ეს ყველაფერი და შემდეგ
დავიყოლეთ ეს ადამიანი, რომ როგორმე ჩუქებია ჩვენთვის ეს ხატი, შევპირდით მაშინ რადო გოდიაშვილის ნახატში გავწვას, ფულსაც თავაზობდით. დაგვირდა, მოგვცა და საღამოთი გვერდაკავს უნდა დაგვებრონებინა ეს ხატი, თორემ პოლიციას გამოიძახებდა და ცუდად იქნებოდა ჩვენი საქმე. გასვიცავთ, დილას მიუტანეთ ეს ხატი და დიდი საუბრის შემდეგ პერანგი მოგახსნეინა და ჩუქნის მარტო დაწერილს. Ну, отхари машура, ეს ადამიანს რა ყავი რო გააცრო, იგივე არის ფაქტიურად. რასაც ახლა შეანაკეთებ და დავპირდით რომ მომხატს ას შევქმნიდი ზუსტად იგივეს და გაუგზავნით, რომელიც აუცილებლად შევასრულეთ, როგორც იქნა დავიბრუნეთ ეს ხატი და წავიდეთ საქართველოში. საქართველოში ჩამოვიდეთ თუ არა, თქვენს დაპირდებით რომ თვალთან ესე ზეთოვანი ცრემლი გაუშთა ყოველწმინდა ღვთისმშობელს. ესეც ღვთისგან გებო. როდესაც შაჰის მსახურები დარწმუნდნენ, რომ დედოფალი არ გამაჰმადიანდებოდა, გადაწყვიტეს ხელმწიფის ბრძანება შეესრულებინათ. უხმესორ ჯალათ სასახლის ეზოში მოლაპარაკების დამთავრებას რომელოდნენ. ჯალათები შემოვიდნენ და თან მოგიზგიზე ნაღვერდლით სავსე ორი მაყალი და ორი საზარელი მარწუხი შემოიტანეს. დედოფლის საწამებლად მოემზადნენ. სახლიდან გამოიყვანეს ყველა მისი ახლობელი, რომლებიც ცრემლითა და ოხრით დასტიროდნენ პატრონის ბედს. სასტიკი ჯალათები ქეთევანის წამებას შეუდგნენ. ჯერ სპილენძის გავარვარებული სარტყელი დაადგეს თავზე, შემდეგ ლამას სახეზე ჩამოუცურეს და გახურებული მარწუხებით სახიდან ხორცი მოაგლიჯეს. დედოფალი წელზე მოთ გააშიშვლეს. გავარვარებული მარწუხები მკერდზე მოუჭირეს. დედოფალმა პირველად ამოიოხრა და ამანცხადყო, რომ დაწვაზე მეტად სიშიშვლისაგან იტანჯებოდა. ასეთი წამებით ძალაგამოლეული დედოფალი მიწაზე დაეცა. დაცემულს თოვლივით თეთრ სხეულზე ნაკვერჩხალი დააყარეს. დიდებული წამებული ერთხანს ასე იწვა. გასაოცარი სიმტკიცით ითმენდა მწვასაც. ჯალათებს დამარცხების შეეშინდათ, ამიტომ ეცნენ და რკინის მარწუხებით დაახრჩვეს დედოფალი. სახელოვანმა ქეთევან წამებულმა სული დალია. ამ ქვეყნიური დედოფლობიდან ზეცაში სადედოფლოდ გადაინაცვლა. ჯალათებმა შაჰის ბრძანება ზუსტად შეასრულეს. დედოფლის ცხედარი ტომარაში ჩადეს. ქალაქიდან მოშორებით გაიტანეს და ღრმად დამარხეს. ქეთევან დედოფლის წამების ამბავი მთელ ევროპას მოედო. ავგუსტინელი ბერების მონათხრობის მიხედვით, ლისაბონში, დაგრასას მონასტრის კედლები ქეთევანის წამების ამსახველი სიუჟეტებით მოიხატა. ამ პანოს საუკუნეების განმავლობაში უამრავი მნახველი ჰყავდა. ეს წინამძღვრის მოადგილეს, რომელმაც აღიცხადა, რომ ჩვენ უფლება არ გვაქვს პირდაპირ ნებართვა მოგზელ გადაგების და ამიტომ ჩვენ ძველი ნაცნობი პროფესორი ასერტი ლორენცო გამოვიყენეთ ამ საქმისთვის. მივედით კათოლიკურ საპატრიარქოში და ავიდეთ ნებართვა პანოს გადაღებას. აი. ამ ნებართვას ეხლევე ნანახებთ. აი. ეს არის ნებართვა.
მახსენდება мама 2005 წელი მეც გახდით იქ თქვენთან ერთად დაგრასას მონასტერში, როდესაც ნახეთ ორიგინალი ამ პანოსი და მაშინ დაისვა საკითხი, რომ ასლი შექმნილიყო და აგერ უკვე ვართ ამის მომსრე და რა სიტყვით ამ ფაქტთან დაკავშირებით. ათი წელი გავიდა იმ შემდეგ ხო წარმოგიდგენთ? სწორად რა არის? თითქმის ხო. მოგეც მადლობა, რომ ეს პანო ჩამოვიდა. რა მოხდა თერმოსოფლიო ნახა? მეჩვენებათ საუკუნეში მიძინებული იყო რაღაც ქრისტიანული სული ამ პერიოდში და აი რაღაცა საოცარი გამონათება კეთეონ დედოფლისა იყო მაშინ რომ აი ამდენი მწარვალის წინაშე შაღავაზის წინაშე დაიწვა ჭეშმარიტის არწმობა და თავი დადო თქვენი კეთევან დედოფლის წამებას საქართველოსი აჯანყება მოჰყვა. 1625 წლის 25 მარტს აჯანყებულმა ქართველებმა გიორგი სააკაძის ხელმძღვანელობით მარტყოფის ველზე შაჰაბასის 30,000-იანი არმია გაანადგურეს. აჯანყებულებმა ყიზილბაშებისაგან გაწმინდეს აღმოსავლეთ საქართველო და თავის სამეფოში ოსმალეთში გადახვეწილი მეფე თეიმურაზი დააბრუნეს. ეს ამბავი შაჰმა ფარაჰაბადში შეიტყო. ისე განიცადა, რომ 8 დღე ჩაიკეტა და არავის ჩვენებია. ძალიან წუხდა ქართველებს, რომ ვეღარ ენდობოდა. ისინი კი ყველაზე მრავალრიცხოვანი და საუკეთესო მეომრები იყვნენ მის სამეფოში. მთელი სპარსეთი სავსე იყო ქართველებით. ალბათ უფალმაინება ქართველების საშუალებით ეხსნა ქრისტიანები ესოდენ ტირანი და ურჯულო შაჰისაგან. შაჰაბასის შიშით ქეთევან დედოფლის საფლავთან ვერავინ ბედავდა მიახლოვებას. დედოფლის წამებიდან სამი თვის შემდეგ ფარულად მისი საფლავის გათხრა და ცხედრის ამოსვენება ამბროზიო დუშ ანჟუშმა ითავა. 1625 წლის 4 იანვარი იდგა. ჩვენ ღამით მუშაობდით. ამოსათხრელად კი დიდი დრო გჭირდებოდა. თენდებოდა. ჩვენი იყოფნა რომ არ შეემჩნიათ იძულებული გავხდით მონასტერში დაუბრუნებულიყავით. 9 მეორე ღამით განვაგრძეთ. თოხის რამდენიმე დაკვრის შემდეგ სახელოვანი წამებულის ცხედარს მივაღწიეთ. თვალცრემლიანებმა მოასვენეთ დიდებული ქეთევანის ცხედარი და ჩვენს მონასტერში წავასვენეთ საიდუმლოდ. უნდა აღინიშნოს, რომ სხეული ჯერ გახრწნილი არ იყო არავითარი უსიამოვნო სუნი არასდიოდა. პირიქით, ისეთ ნაზ ზურნელს აფრქვევდა, რომ იქ დამსწრეთ სიამოვნებდათ. ავგუსტინელმა ბერებმა ვატიკანის დარწმუნებას ცადეს, რომ ქეთევან წამებული რომის კათოლიკურ ეკლესიას წმინდანად შეერაცხა. მაგრამ პაპმა თავი შეიკავა, რადგან იცოდა, რომ წამებული დედოფალი აღესრულა როგორც მართლმა დიდებელი ქრისტიანი. ავგუსტინელებმა ქეთევანის სამშობლოში თავიანთი მისიონის დაარსებაც განიზრახეს. ამ მიზნით ამბროზიო დუშანჟუში საქართველოში გაემგზავრა. 1628 წლის 13 თებერვალს მედამორჩილი ძმა პედრო დუშ სანტუში ისპაჰანიდან საქართველოში გამემგზავრეთ. თან მიგქონდა ქეთევან დედოფლის თავის ქალა და ფეხის ძვალი, რომელსაც ისევ ეტყობოდა მარწუხების კვალი. ხანგრძლივი მგზავრობის შემდეგ საქართველოში ჩავაღწიეთ და მეფე თეიმურას შევხვდით. მეფემ პირველივე შეხვედრის დროს ჰკითხა, რა ვიცოდით მისი დედის, ქეთევან დედოფლის ცხედრის შესახებ. როდესაც განუცხადე ცხედარი თან ჩამოვიტანეთო, აღელვებულმა გვიპასუხა: მთელი მსოფლიოს განძიც რომ ჩამოგეტანათ ჩემთვის, დედა ჩემის სხეულის ჩამოსვენებას ვერ შეედრებოდაო. ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ალავერდის ტაძარში დიდი პატივით გადაასვენეს და საკურთხევლის ქვეშ დააბრძანეს. თეიმურაზმა ავგუსტინელებს ნება დართო მის სამეფოში ეკლესია აეგოთ და მისიონი დაეარსებინათ. ერთ-ერთი გადმოცემის მიხედვით 1723 წელს, როცა ქართლ-კახეთში ოსმალები შემოიჭრნენ, ქეთევან დედოფლის შვილთაშვილი, კახეთის ბატონიშვილი თეიმურაზი, ოჯახთან ერთად არაგვის ხეობაში ეხიზნებოდა. ბატონიშვილს თან მიჰქონდა წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები. მდინარეზე გადასვლის დროს ცხენმა, რომელსაც სიწმინდეები მიჰქონდა, წაიბორძიკა და წყალში ჩავარდა. ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები ადიდებულმა არავმა წავიღო. შეიძლება აღწერილი ფაქტი წერილობით წყაროებში სინამდვილეს ასახავდეს, მაგრამ ამ ფაქტის ცოდნიდან გამომდინარე ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ალავერდის წმინდა გიორგის ტაძარში ქეთევან წამებულის ნაწილები აღარ არის. რადგან საეკლესიო წესი არსებობს წმინდა ნაწილის ტრაპეზში, ან ტრაპეზის ქვემოთ ჩაბრძანებისა, რომელიც სრულდება ერთხელ და თუ მოხდება გრევა, განადგურება და მიზანმიმართული ძიება, რომ ვთქვათ, ეს წმინდა ნაწილი იქნეს მოპოვებული თაყვანისმისათვის, სხვა ეკლესიისა თუ სხვა სამრევლოსათვის, აი ასეთი შემთხვევების გარდა ტაძარში კურთხევის დროს ჩაბრძანებული წმინდა ნაწილები რჩება უკუნით უკუნისამდე, სანამ მსგავსი რამ არ მოხდება. ამდენად საკურთხევლის გარდა სამეფო ოჯახს ჰქონდა უფლება, ჰქონოდა მოწამე დედოფლის წმინდა ნაწილისა თავის სამლოცველოში, თავის სამწირველოში, თავის სალოცავ კუთხეზე დაბრძანებული. და ალბათ ამ ფაქტში აღწერილი მოვლენა ეხება აი ესეთ ნაწილს, რომელიც სამეფო პალატიდან გაქცევისას, ტოლვისას შეიძლებოდა მართლაც რომ დაკარგულიყო. მაგრამ ვიმეორებ, ამ ფაქტის ცოდნა არ გვაძლევს უფლებას ვთქვათ, რომ ალავერდში არ არის კეთევან წამებულის ნაწილები. ავგუსტინელმა ბერებმა საქართველოს გარდა წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში თავიანთ მისიონებში გადააბრძანეს. ასე მოხდა კეთევან წამებულის ნაწილები რომში, ლისაბონსა და ნამიურში. თუმცა დღეს მათი კვალი აღარ სადჩანს. მამაო, თვითონ კეთევან წამებულის ხატი სად დაიწერა? ეს დაიწერა რუსეთში, კერძოდ ზაგორსკის მონასტერში, სერგეი რადონეჟელის საფლავზეა მდებარეობს ქართველი ხატმწერის კეთევან ხაჟომიას მიერ. თქვით რომ ხატი შექმნილიყო და მისი წმინდა ნაწილიც იღუმენი ლუკა არის ერთ-ერთი, რომელმაც გაიმეტა და ვიბოძა კეთევან დედოფლის ამ სიწმინდე, რომელიც ჩაბრძანებულია თვითონ მისივე ხატში, კეთევან დედოფლის ხატში, და 31 მარტი იყო 2003 წელს, თუმცა 4 წლის შემდეგ პირველად მცირე ნაწილი, მაგრამ მაინც დაუბრუნდა საქართველოში კეთევან დედოფლის ნაწილები. და საიდან მოხდა რუსეთში კეთევან დედოფლის? რუსეთში ცნობილი იყო, რომ თეიმურაზ მეფემ რუსეთის მეფეს სთხოვა დახმარება და დედის ნაწილი, ესე იგი ბერათიდის ნაწილი დაუგზავნა საჩუქრად. 1628 წელს ავგუსტინელთა ორდენის წინამძღვარს მანუელს კეთევანის მკლავის ძვალი და მარჯვენა ხელის მტევანი სპარსეთიდან ინდოეთში ჩაუბრძანებია. სიწმინდე შავი ქვის კუბოში მოუთავსებიათ და გოას დაგრასას მონასტრის საკურთხევლის მარჯვენა მხარეს, იქ სადაც ბერებს კრძალავდნენ, კაპიტელის მეორე ნიშაში შეუნახოთ. ეს აკლდამა 1813 წელს მამა მანუელ დე ავე მარიას უნახავს. მეოცე საუკუნის 30-იან წლებში გოაში მომხდარი მიწისძვრისას დაგრასას მონასტერი ჩამოიშალა და სხვა სიწმინდეებთან ერთად კეთევან დედოფლის წმინდა ნაწილებიც ქვეშ მოიყოლა. პორტუგალიაში მოღვაწე სომეხი ისტორიკოსი რობერტო გულბეკიანი 1978 წელს გოაში ჩატარებული ექსპედიციის შემდეგ წერდა: როდესაც იქ ჩავედით, შეცვლილი არაფერი იყო. სავარაუდოდ მინდვრის ყვავილებით დაფარული ქვებისა და მიწის უზარმაზარი გროვის ქვეშ ახლაც განისვენებს ძვლების ნაწილი. იქნებ ერთადერთი ნაშთი საქართველოს დედოფლის, ქეთევანის ნეშტისა. ეს ძვირფასი წმინდა ნაწილები ელიან, რომ არა თოხით, არამედ ექსკავატორით მოვა თანამედროვე მამა ამბროზიო დუშანჟუში, მოვა არა ღამით, ფარულად, არამედ დღისით, ყველას დასანახად და გასაგებად, რათა ეს წმინდა ნაწილები მიწიდან ამოიღოს და მშობლიურ მიწაში, ქართლში დაასვენოს. სამნახევარ საუკუნეზე მეტია მოელის სამშობლო მათ დაბრუნებას. გოაში დაცული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილების მოძიებით გასული საუკუნის 80-იან წლებში ცნობილი ქართველი დრამატურგი და საზოგადო მოღვაწე რეზო თაბუკაშვილი დაინტერესდა. ის გოაში ჩავიდა და დაგრასას სამონასტრო კომპლექსი დაათვალიერა. ინდურ მხარეს არქეოლოგიური გათხრების დაწყებაზე შეუთანხმდა, მაგრამ ძიმე ავადმყოფობის გამო წამოწყებული საქმე ვეღარ დაასრულა. ოთხმოცდაათიან წლებში ჩვენს ქვეყანაში არსებულმა სამოქალაქო დაპირისპირებამ და ეკონომიკურმა კრიზისმა კეთევან დედოფლის სიწმინდეების მოძიება თითქმის ყველას მიავიწყა.
მე-20 საუკუნის მიწურულს ეს მისია მამა გიორგი რაზმაძე მითავა. რობერტო გურუბეკიანის წიგნი, როცა წავიკითხეთ ნამდვილი ამბები ქეთევან დედოფლის შესახებ, იქ აშკარად იყო უკვე მითითებული იმაზე, რომ ნამდვილად ინდოეთის მიწაში ინახებოდა ეს ჩვენთვის უდიდესი ძვირფასი სიწმინდე, ქეთევან დედოფლის მარჯვენა ხელის ნაწილი. და აი აქედან ფაქტიურად უკვე დაიწყო ზრუნვა იმაზე, რომ მოწყობილიყო პირველი ექსპედიცია და ჩავსულიყავით გვენახა ადგილზე გავსნობოდი დაგრესას მონასტრის ნანგრევებს. ამაში ძალიან დიდი დახმარება გაგუწია აწ უკვე გარდაცვლილმა ჩემი საუკეთესო მეგობარი, შეიძლება ვთქვა, ბატონ ნიკოლოზ განჭოშვილი, რომელიც ინდოლოგი იყო თავის პროფესიით და რამოდენიმე წელი გატარებული ჰქონდა ინდოეთში და ძალიან კარგად იცნობდა იქაურ ამბებს და მას თხოვე დახმარება. და 2000 წელი იყო თებერვლის ბოლო, როცა ჩვენი პირველი მოგზაურობა შედგა ინდოეთში. იქ ჰქონდა მაღალი რანგის ხელისუფლების წარმომადგენელთან შეხვედრები, როგორც არქეოლოგიურ ცენტრში, ისევე პრეზიდენტის ვიცე-პრეზიდენტთან ინდოეთის, მაშინ კრიშნაკანტი იყო ინდოეთის პრეზიდენტი, 2000 წლები არის, და მათ გითხრეს, რომ ყველანაირ დახმარებას გაგვიწევდნენ. შემდეგ მარტი, პირველი მარტი იყო, როცა მოხდით დაგრესას ნანგრევებზე, დაგრესას კათოლიკურ მონასტერში, სადაც უკვე დაწყებული იყო, ესე იგი, გათხრები, არქეოლოგიური მუშაობა, მაგრამ მაშინ უზარმაზარი ნანგრევები იყო იქ, ნანგრევების ქვეშ იყო მოქცეული ყველაფერი და მაშინ პირველად ნახეთ, დავაფიქსირეთ რამოდენიმე საფლავი 1624 წელი დათარიღებული. აქედან წაღებული ქონდა მის მოუწმინდესმა გაგვატანა კელაპტრები და სადაც ალბათ წარმოდგენა ქონდა ჩვენი აზრით, რომ ყოფილიყო სავარაუდოდ ქეთევან დედოფლის ნაწილები, იქ გადავიხადეთ პარაკლისი და ამონთეთ პატრიარქის მიერ გაგზავნილი სანთლები და აი პირველი ესეთი შეხება გუასთან მაშინ იყო ჩვენი 2000 წელს, როგორც გითხარით. 2001 წელს ქართულმა ექსპედიციამ ვაჟალორდ კიპანიძის ხელმძღვანელობით გუას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში არქეოლოგიური გათხრები დაიწყო. მაგრამ დიდი მცდელობის მიუხედავად ქეთევან დედოფლის სიწმინდეებს ვერ მიაკვლია. წამებული დედოფლის წმინდა ნაწილების პოვნის იმედი თითქმის გადაიწურა. და თქვენ თუ დაკარგეთ იმედი? იმედი არ დაგვიკარგია, რა თქმა უნდა, ჩვენ ინტენსიური მიმოწერა ჰქონდა გუას არქეოლოგიურ ცენტრთან, აი კვირა არ გავიდოდა, რომ წერილი არ გაგვეგზავნა, მათ პასუხი არ გამოეგზავნა და ესეთ მუშაობის ასე ვთქვათ რეჟიმში ვიყავით. და ინდური მხარე აგრძელებდა. ინდური მხარე აგრძელებდა იქ კვლევას, იმიტომ რომ ისფლიან თუნდა გათხრილიყო და დაკონსერვებულიყო ის მშენებლობა, იუნესკოს ეგიდით იყო ეს ყველაფერი და ისაფინანსებდა ამ არქეოლოგიურ სამუშაოებს და 2006 წელი იყო, როცა მოვიღეთ წერილი, რომ სავარაუდოდ აღმოჩენილი იქნა ის შავი ქვის ყუბო. წინა ნაწილებზე ლაპარაკიც არ იყო ჯერ, იმიტომ რამოდენიმე ხნის მერე გამოჩნდა ეს ნაწილები. მაშინათვე დავიწყეთ მზადება, რომ ექსპედიციას დასულიყო, ჩავსულიყავით ადგილზე მოგვენახულებული ეს ყველაფერი და მართლაც ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, წარმოთო ეს შავი ქვის ყუბო განახეს, აღმოჩნდა, რომ სანამ ჩვენ მემგზავრობდით ინდოეთში, მარჯვენა ხელის ძვლის ნაწილი იქნა ნაპოვნი. ორიათასცხრა წელს მამა გიორგის ხელმძღვანელობით ინდოეთში კიდევ ერთი ექსპედიცია მოეწყო, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლდა. ქალაქ დელის არქეოლოგიის ცენტრში ამ დაწესებულების ხელმძღვანელმა შრივა სტავამ მიგვიღო. ბატონი შრივა დაგვპირდა, რომ ინდური მხარე შეეცდება დროულად ჩატარდეს კვლევა გოას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში აღმოჩენილ ცვალზე,
თუ დადასტურდა, რომ ეს ძვალი ქეთევან დედოფალს ეკუთვნის, საქართველოსთვის მის გადმოცემაზე იფიქრებენ. დელიდან გოაში გავემგზავრეთ. Დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ნიზამუდინ ტახირი დაკვდა, რომელიც აქ ჩატარებულ არქეოლოგიურ გათხრებს ხელმძღვანელობდა. ბატონ ნიზამუდინს ვთხოვით მოეთხრო ჩვენთვის ამ კომპლექსში ჩატარებული გათხრების შესახებ. The story of Queen Ketevan is so popular in Goa. Goaში ქეთევან დედოფალი დღემდე პოპულარულია. აქ თითქმის ყველა მიცის, რომ დაგრასას სამონასტრო კომპლექსში წმინდა ქეთევანის ძვლები ინახებოდა. ამიტომ აქაურები ყურადღებით ადევნებდნენ თვალს ჩვენს მუშაობას. აინტერესებდათ, შევძლებდით თუ არა ქეთევან დედოფლის დაკარგული ძვლების პოვნას. გათხრების დროს მივაკვლიეთ ამ საფლავის ქვას. ჩვენს ხელთ არსებულ წყაროებში აღნიშნული ქვა სამონასტრო კომპლექსის იმ ნაწილში იხსენიებოდა, სადაც წმინდა ქეთევანის ძვლები ინახებოდა. ამ ფანჯრების ქვეშ საფლავის ქვების ძებნა დავიწყეთ. ჩვენ ვარაუდით, აქვე უნდა ყოფილიყო ქეთევან დედოფლის ძვლების ნაწილი. წყაროებში აღნიშნულია, რომ სიწმინდეები დაცული იყო საკურთხევლიდან მარჯვენა მხარეს. ჩემს გუნდში აზრთა სხვადასხვაობა გაჩნდა იმის შესახებ, თუ რომელი იყო საკურთხევლიდან მარჯვენა მხარე. ძველი წესის მიხედვით, ღვთისმსახურების დროს მღვდელი სახით იდგა საკურთხევლის ჯვართან, მრევლისგან ზურგში ქცევით. ამ შემთხვევაში მარჯვენა მხარე ეს ფანჯარა გამოდის. ეს კედელი მიწაში იყო დაფლული. ჩვენ თხრა დავიწყეთ. დავედით იატაკზე. მაგრამ აქ ვერაფერი ვიპოვეთ. თითქოს იმედი გაგვიცრუვდა. მეორე სეზონზე თხრა განვაგრძეთ შემდეგ ფანჯარასთან და აღმოაჩინეთ საფლავის ქვა წარწერით, რომელზეც ამოვიკითხეთ: დომინგო. ძალიან გაგვიხარდა, რადგან სილვა რიგოს წიგნში მოყვანილი ცნობების მიხედვით, დომინგოს ნეშტი ერთ-ერთი იყო იმადგან, რომლის გვერდით ქეთევანის ძვლები ინახებოდა. გათხრები განვაგრძეთ მეორე მხარეს და სარკმლის ნიშაზე ვიპოვეთ შავი ქვის კუბოს თავსახური, რამაც მიგვახვედრა, რომ ქეთევანის ნაწილები ამ სარკმელში ინახებოდა და არა იატაკის ქვეშ. ეს თავსახური მუზეუმში გადავიტანეთ. ამ ადგილიდან მოშორებით კი ვიპოვეთ სამი ძვლის ნიმუში, მათ შორის ერთ-ერთი ქალის ძვალია, რომელიც შესაძლოა ქეთევან დედოფალს ეკუთვნოდეს. სავარაუდოა, რომ აქ მომხდარი მიწისძვრისას კედელი ჩამოინგრა. ქვის კუბო, სადაც ქეთევანის ძვლები ინახებოდა, გადმოვარდა და ძვლებიც მიწაზე გაიფანტა. თუმცა საბოლოო დასკვნის გაკეთებამდე კვლევის გაგრძელებაა საჭირო. დაგრასას სამონასტრო კომპლექსიდან გოას არქეოლოგიის მუზეუმში გადავინაცვლეთ, სადაც ნიზამუდინ ტახირმა შავი ქვის კუბო და ქალის ძვლის ნაწილები გვაჩვენა, რომელიც სავარაუდოდ ქეთევან დედოფალს ეკუთვნოდა. აღმოჩენილ ძვალზე საბოლოო დასკვნისთვის საჭირო გახდა DNA-ის ანალიზის ჩატარება. უნდა მოძებნილიყო ქეთევანის პირდაპირ შთამომავალი, ან წამებული დედოფლის ალტერნატიული წმინდა ნაწილი, რომ შედარების საფუძველზე დადგენილიყო გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილი ქალის ძვალი ეკუთვნოდა თუ არა ქეთევან დედოფალს. ქეთევანის პირდაპირ შთამომავლის მოძებნა შეუძლებელი აღმოჩნდა. ხოლო საქართველოში დაცული წამებული დედოფლის წმინდა ნაწილი იმდენად მცირე იყო, რომ მისი დაშლა გამოირიცხა. რჩებოდა ერთადერთი გზა. უნდა მომხდარიყო ქართველთა და სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა DNA-ის შედარება აღმოჩენილ ძვალთან. მამა გიორგის თაოსნობით, ინდოეთში 50 ქართველის DNA-ი გაიგზავნა. DNA-ის ნიმუშის აღება
ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში მოხდა. მე როგორც გენეტიკოსი გეტყოდით, რომ ყველაზე კარგი იქნებოდა ამ შემთხვევაში პირდაპირი რიგის ნათესავები, ბიოლოგიური ნათესავები გამოგვეყენებინა როგორც შესადარებელი ნიმუშები, ან შესადარებელი პირები, მაგრამ ვინაიდან დღეს ჩვენს პირობებში იმდენად რამდენადაც მრავალი საუკუნეა გასული და ასეთი პირების მოძება რომ პრაქტიკულად შეუძლებელია, ეს იყო ერთადერთი საშუალება იმისათვის, რომ ქართული პოპულაციის რაღაც გარკვეული ნაწილი შეესწავლა ინდურ მხარეს და იქიდან გაეკეთებინა თავისი დასკვნები. დნმ-ის ანალიზის ჩატარება ინდურმა მხარემ ითავა. გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილ ქალის ძვალთან ქართველების დნმ-ის ნიმუშები თანხვედრაში მოვიდა, რამაც ინდოელ მკვლევარებს საფუძველი მისცა გოას დაგრასას მონასტერში აღმოჩენილი ქალის მკლავის ძვლის ნაწილი ქეთევან დედოფლის კუთვნილებად გამოეცხადებინა. 2014 წელს იკომის საქართველოს ეროვნული კომიტეტის მოწვევით ნიზამუდინ ტახირი ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიდა და ქართულ მეცნიერებს გოას დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ჩატარებული კვლევის შედეგები გააცნო. შემდეგ ალავერდის ტაძარი მოინახულა. სახალი ხატია. ეს იმ პერიოდის ჩასაცმელია. ਉਸ ટાઈમ કે જો કપડે પહેરતે થે ઉસ પહેરે હોય აღა ვეთო დაგოცა ჩი კეთევან დედოფალი შეგვიწვია ვიცეცნება არის და კეთევან დედოფალი ფარველი არის ჩვენი ერის დედობის სიწმინდის ერთგულების სიყვარულის და გამოყენების კათალიკოს პატრიარქთან უწმინდესსა და უნეტარეს ილიამ მეორესთან შეხვედრის დროს დაისვა საკითხი ქეთევან წამებულის წმინდა ნაწილების ინდოეთიდან საქართველოში ჩამოგზავნების შესახებ. ამ მიზნით 2015 წლის ივნისში მამა გიორგისთან ერთად ჩვენს გადამხებ ჯგუფს კვლავ ინდოეთში გამგზავრება მოუწია. ამჯერად მეგზურობას ჩვენი ინდოელი მეგობარი დარპან პრაშარი გვიწევდა. დარპან, ვისთან მიდაქ ეს ფანდური? ჩემ ბავშვი. იცი ამ ფანდური რა არის? აი სტადია. ინტერნეტით უყურებდა თუ გორო და ქართულს თუ ასწავლის? გამარჯობა, როგორ ახარ იცი? 6 წლის შემდეგ ინდოეთის დედაქალაქი ერთი თვალის შევლებით სახეცვლილი გვეჩვენა, მაგრამ 45 გრადუსი სიცხისა და დროის სიმცირის გამო მის დათვალიერებას ამჯერად თავი ავარიდეთ. დატვირთული სამუშაო გრაფიკის მიუხედავად ინდოეთის კულტურის მინისტრმა მახეშ შარმამ ჩვენთან შესაძლებლად დრო გამონახა. მინისტრმა განგვიცხადა, რომ ინდური მხარე ცდილობს, რაც შეიძლება მალე გადაწყდეს, ქეთევან წამებულის ნაწილების საქართველოსთვის გადაცემის საკითხი. ყოფილი ხარ? შეხვდება იმედია რომ უახლოეს ხანში გადაწყდება და მოვიდეთ საქართველოს. ინდოეთიდან გოას უნახავე ვერ წამოვიდოდით. დელისგან განსხვავებით ზღვისპირა ქალაქში გრილი ჰავა დაგვრდა. დაგრასას სამონასტრო კომპლექსში ამჯერადაც ნიზამუდინ ტახირმა გვიმასპინძლა.
მამა გიორგი აქტიურად იყო ჩართული კვლევის პროცესში. ის უკვე მეხუთედ ჩამოვიდა კვლევაში, რისთვისაც მადლობას უხდით. რაც შეეხება ქეთევან წამებულის ნაწილების საქართველოსთვის გადმოცემას, მე მოხარული ვიქნები, თუ ეს საკითხი დადებითად გადაწყდება. გოას არქეოლოგიის მუზეუმში სპეციალური ადგილი გამოყვეს დაგრასას სამონასტრო კომპლექსის მაკეტის განსათავსებლად. როგორც შევიტყვეთ, აქვე იქნება დაბრძანებული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები. სამშობლოში იმედით ვბრუნდებოდით, რომ წამებული დედოფლის წმინდა ნაწილები გოას მუზეუმში დიდხანს არ დარჩებოდა და მალე საქართველოს დაუბრუნდებოდა. მაგრამ პროცესი გაჭიანურდა. ფაქტი ერთი არის, რომ ქართული ხალხი ალბათ მზად არ არის ბოლომდე ამ სიწმინდის მისაღებად, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ის მომენტები, როცა მაშინდელ ესე ცნობილ ბიზნესმენებთან ჰქონდა შეხვედრები და თხოვნა, რომ დაგხმარებოდნენ, რომ ეს სიწმინდე საქართველოში დაბრუნებულიყო და სამწუხაროდ არავინ რეაგირება არ მოახდინა ამ ფაქტზე და ჩემი განსაჯელი არ არის ეს ხალხი, რა თქმა უნდა, ყოველს თავის ინდისით განეკითხებოდა მოეთხოვება ყველაფერი. მაგრამ დღესაც ალბათ იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რომ ქართული ერი არ არის მზად ამისთვის. ჩვენ გვახსოვს ის პროცესებიც, როცა ქეთევან დედოფლის ღირსების შესახებ სასამართლოებიც იმართებოდა საქართველოში სამწუხაროდ და იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც სხვანაირად და უდიერად მოიხსენებდნენ ქეთევან დედოფალს. და მახსოვსო ტაძარი რო ეკურთხა, საქართველოში ქეთევან დედოფლის ხატი გვინდოდა და ძლვის ვიპოვეთ ერთი ეგზემპლიარი. და იქიდან ამოვეჭდეთ ეს შემდეგ ეს ხატები და შემდეგ დაიწერა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი რაღაცა მიზნებული იყო ჩვენ ასამწუხაროდ ქეთევან დედოფლის ცხოვრებაც მისი ღვაწლით და დაფარული იყო ჩვენთვის ალბათ ჯერ არ არის ზათერი ალბათ და ამიტომ ხდება ღმერთი უშვებს რომ ის მოლოდინი უფრო გამძარცხდეს რომ უფრო დიდი სიხარულით ალბათ შემდეგ მივიღოთ ქართულმა ერთმა ეს უდესიც მე რომელსაც ქეთევან დედოფლის მინაწილები ქვია ქეთევან ბაგრატიონის კუთხეს გოას არქეოლოგიის მუზეუმში დღესდღეობით უამრავი დამთვალიერებელი ხდავს. იქ უცხოელი ტურისტები წამებული დედოფლის წმინდა ნაწილების თავგადასავალს ეცნობიან და განცვიფრებას ვერ მალავენ. ქართველი ერი კი 400 წელია ელოდება უდიდესი სიწმინდის სამშობლოში დაბრუნებას.